მინდა კითხოთ ანონიმუსთან დაკავშირებით. Რამდენიმე შეტევა განახორციელა ამ დაჯგუფებამ რუსულ საიტებზე. Რამდენად სერიოზულად უნდა შევხედოთ ამას და საიტების დაბლოკვა არის თუ არა რეალურად კიბერშეტევა ქვეყანაზე? გამარჯობა. Მადლობა მოწვევისთვის. საკმაოდ სერიოზული აქტივისტთა ჯგუფია ანონიმუსი, რა თქმა უნდა, და ძალიან სერიოზულ ზიანს აყენებს რუსეთის პროპაგანდისტულ მანქანას. Russia Today საიტი დაბლოკეს, ჩვენ ვიცით, ასევე დაბლოკეს სხვადასხვა რუსული სამთავრობო საიტები და ამ მხრივ საინფორმაციო ომში ძალიან დიდი ზიანი მიადგა რუსეთს. ისინი ყოველთვის ცდილობენ, რომ თავის პროპაგანდისტული მანქანა გამოიყენონ ძალიან ეფექტიანად და ევროპის ქვეყნებში და თუნდაც ამერიკაში, თუნდაც თავის მოსახლეობაში გავრცელონ ხოლმე დეზინფორმაცია და სწორედ ამაში უშლის ხელს ანონიმუსი რუსეთის მთავრობას. რაც შეეხება იმ ნატოს მეხუთე მუხლს, იყო საუბარი იმაზე, რომ ნატოს მეხუთე მუხლი შესაძლებელია ამოქმედდეს კიბერშეტევის შემთხვევაშიც. რა რეალობა გვაქვს ამ მიმართულებით? რეალურად რომელიმე კონვენციაში ან ხელშეკრულებაში წერია თუ არა ის, რომ რა შემთხვევაში შეიძლება ჩაითვალოს კიბერშეტევა, ისეთ შეტევა, რომ ჩაერთოს ამაში ალიანსის სხვა წევრი ქვეყნებიც? ჯერჯერობით საერთაშორისო სამართალი ძალიან ბუნდოვანია კიბერშეტევებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს ძალიან ახალი თემაა და ჯერჯერობით ვერც ჩამოყალიბდნენ თვითონ სიმართლე გითხრათ, ამიტომ ძირითადად ასეთ აქტივისტთა ჯგუფებზე არიან ხოლმე დამოკიდებულები, რომლებიც ძალიან ეფექტიანად მოქმედებენ და სხვადასხვა, აი ანონიმუსის მსგავსი ჰაკერული დაჯგუფებების ყველაზე დიდი პლუსი სწორედ ისაა, რომ ერთი კონკრეტული სახელმწიფო მათ უკან არ დგას. ანუ მაგალითისთვის, რა ვთქვათ, ახლა ისინი როგორც ახორციელებენ კიბერშეტევებს რუსეთის მთავრობის წინააღმდეგ, რუსეთის მთავრობა ეს კიბერშეტევებში ვერ ამოიღებს შეერთებული შტატების მთავრობას მაგალითად, იმიტომ რომ ესენი არ არიან აფილირებული შეერთებულ შტატებთან, ხო? და ამიტომ ამ ხრივ და იმის გათვალისწინებით, რომ საერთაშორისო სამართალი კიბერუსაფრთხოებასთან მიმართებით ძალიან ბუნდოვანია, ჯერჯერობით ცხადი მხოლოდ ისაა, რომ მსგავსი აქტივისტების მუშაობა არის ყველაზე დასაფასებელი და ეფექტიანი. არსებობს ეჭვები იმასთან დაკავშირებით, რომ დამოუკიდებელ ჰაკერთა ჯგუფი შესაძლოა მუშაობდეს ვიღაცის სასარგებლოდ. ამ შემთხვევაში ვის ინტერესებში შეიძლება შედიოდეს ანონიმუსის შეტევები რუსულ საინფორმაციო საიტებზე და ასევე სამთავრობო გვერდებზე? პაროლების და ვთქვათ პირადი მონაცემების გასაჯაროებით რა ზიანი მიადგა რეალურად რუსეთს და მოსკოვს? ანონიმუსი თავის თავს უწოდებს ანარქისტთა დაჯგუფებას, ამიტომ რომ თქვათ, რომელიღაც ხელისუფლებისთვის მუშაობენ, ეს არასწორი იქნება, თუმცა რა თქმა უნდა, უკრაინელი ხალხისთვის უდიდესი სარგებელი მოაქვს მათ მუშაობას. რაც შეეხება უშუალოდ რუსეთზე თავდასხმას, არამარტო საიტებზე თავდასხმასთან გვაქვს საქმე, კიბერშეტევები ეხება რუსეთის სამხედრო ქვედანაყოფების საკომუნიკაციო ხაზებსაც. ანუ ხოლოდ ომის პერიოდშიც უქმნიან კომუნიკაციებში პრობლემას და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჯერჯერობით, რაც მომხდა. რაც შეეხება ვებსაიტებს თვითონ, რა თქმა უნდა, ის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დეზინფორმაციის გავრცელებაში ხელს უშლიან ჰიბრიდულ ომში, ასე რომ ვთქვათ, უკრაინის მხარეს დგანან, თუმცა ის ყველაზე დიდი მიღწევა, რაც არის, მაინც ისაა, რომ ფიზიკურ ომში აი ესეთ რუსეთის ჯარებს უწევენ წინააღმდეგობას, უბრალოდ იმით, რომ აზიანებენ საკომუნიკაციო ხაზებს. როგორც შეუძლია მოსკოვს ამ შემთხვევაში თავი დაიცვას და პრევენცია მოახდინოს მსგავსი ტიპის შემთხვევებს? აქ თუ არა რესურსი და ზოგადად იმ კიბერ ომში, რომელიც სამხედრო მოქმედებების დაწყებამდეც მიმდინარეობდა, მოსკოვს რა პოზიცია ჰქონდა? აქ თუ არა საკმარისი რესურსი, რომ ვთქვათ, ამ ომში გაუმკლავდეს სხვა ქვეყნებს? ზოგადად კიბერ ომი იმთა საინტერესო, რომ კიბერ თავდასხმების განხორციელება ძალიან იაფიჭდება, მათგან თავდაცვა კი ძალიან დიდ რესურსს მოითხოვს. დღესდღეობით მოსკოვს აქვს თუ არა ამის რესურსი, ამაზე საუბარი გამიჭირდება, იმიტომ რომ მაინც, რაც არ უნდა იყოს კიბერსივრცეში, ერთ-ერთი ყველაზე დომინანტური არადემოკრატიული ძალა არის რუსეთი და ჩინეთი, რა თქმა უნდა, მაგრამ ამ შემთხვევაში რელევანტური რუსეთია. უბრალოდ ის არის, რომ არამარტო ანონიმუსი დგას, ხო, რუსეთი
რუსეთის სახელმწიფოს წინააღმდეგ ამ შემთხვევაში. როდესაც რუსეთის სახელმწიფო მაგალითად რესურსებს ხარჯავს იმაში, რომ რაც შეიძლება მეტი უკრაინული საიტი დაბლოკოს, მაგალითად ბანკების მომსახურება შეუშალოს ხელი და ასე შემდეგ, ეს რესურსები იფლანგება და თავის თავზე უშლიან იმას ხელს, რომ შემდეგ როცა მსგავსი კიბერშეტევები მათ წინააღმდეგ განხორციელდება, ეს მოიგერიონ. და ამის გამო ჯერჯერობით რესურსები, რა თქმა უნდა, ძალიან შეზღუდულია. თქვენ ბრძანდებით საერთაშორისო უსაფრთხოების სპეციალისტი, მე ვიტყვი ბოლო ცნობებს, რომელიც ამ წუთებში მომაწოდეს ესპანეთმაც ჩაკეტა საჰაერო სივრცე რუსული ხომალდებისთვის, როგორც ცნობილი გახდა ბოლო მომენტში. ასევე რუსეთის არმიის 2/3 არის უკვე მობილიზებული უკრაინის ტერიტორიაზე და უკრაინის ტერიტორიის მიმდებარედ, ანუ ჩართული ამ კონფლიქტში არის რუსული არმიის 2/3. ასევე 44 ქალაქში რუსეთის ტერიტორიაზე მიმდინარეობს საპროტესტო აქციები უკრაინის მხარდასაჭერად, რომ შეაფასოთ ის ფაქტი, რომ რუსეთი ამხელა სამხედრო რესურს დებს უკრაინასთან საბრძოლველად. რამდენად მომზადებული აღმოჩნდა თქვენი აზრით უკრაინის არმია ამ კონფლიქტისთვის და თქვენი აზრით იმედოვნებდნენ თუ არა მოსკოვში ქონდა თუ არა იმის ეჭვი, რომ ამხელა წინააღმდეგობას გაუწევდა მათ უკრაინის არმია? უკრაინული არმია მომზადებულია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ წლების განმავლობაში უკრაინას დასავლეთ პარტნიორები ეხმარებოდნენ იმისთვის, რომ თავდაცვა უფრო გაეძლიერებინათ, მაგრამ უკრაინის არმიის გარდა არ შემიძლია არ აღნიშნა უშუალოდ უკრაინელების თავდადება, ის რომ მოლოტოვის კოქტეილებით ტანკებს უარდებიან, მაგალითად რიგითი მოქალაქეები, მათ შორის ქალები, რომ გამოდიან და ებრძვიან რუსულ არმიას, ეს არის მართლა რაღაც საოცრება და თავდადების სამაგალითო ნიმუში. რაც შეეხება მოსკოვიელო და თუ არა ამას, დიდი ალბათობით არ ელოდა, იმიტომ რომ არ ვიცი ასეთ თავგანწირვა მოსალოდნელი არის თუ არა პუტინის და კრემლის ოფიციალურ პირების თავში ვერ ხვდები, მაგრამ რაც შეეხება უშუალოდ ამ მომზადებას რუსეთის მიმართ, მხრიდან საკმაოდ სერიოზული იყო, იმიტომ რომ ეს არის მხოლოდ უკრაინას თავდასხმა, ხო, თავდასხმისთვის ეს იყო იმის მცდელობა, რომ მთლიანად შეეცვალა უსაფრთხოების გარემო ევროპაში და მთლიანად გარდაიქმნეს ყველაფერი და რა თქმა უნდა საბჭოთა კავშირის ხელახლა შექმნის სტრატეგიას მიხვდება. თუმცა უკრაინელი ხალხი და უკრაინული არმია ჯერჯერობით ძალიან მედგრად დგას, დიდი იმედი მაქვს, რომ დასავლეთ პარტნიორები კიდევ უფრო დაეხმარებიან და ეს კონფლიქტი მათი გამარჯვებით დასრულდება.